Tauroba adgilobrivi produktsiis tsarmoebis tsakhalisebis mimartulebit akhal programas iqvebs da prioritetul sektorebs shoris dasakhalda farmatseutuli produktebis tsarmoebats tavat sektoris tsarmomadgelnebi ki darkshi arsebul arert gamoetsvaze miutiteben da ganmartaven rom tsarmoeba ver tsakhalisteba da ver gaizrdeba tu qveqanas tsamlis shesakheb akhali kanoni ar ekneba. Mariam Chetlishvili arkovda ra problemebs aqdebian farmatseutuli produktebis tsarmoeblebis sakartveloshi da ramnead მიაჩნიათ მათ ხელშესახებ შესაძლებლობად მთავრობის გადაწყვეტილება რომ მნიშვნელოვნად გაზარდოს ფარმაცევტული პროდუქციის ადგილობრივი წარმოება მაშინ როცა პრობლემები გადაჭრილი არ არის მარიამ რას ამბობენ დარგის წარმომადგენლები Ხანა ინიციატივა, რომელიც ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ გააჟღერა ეკონომიკის განვითარების 10-წლიანი სტრატეგიის პრეზენტაციაზე, მისასალმებელი და სასიხარულოც კი აღმოჩნდა დარგის წარმომადგენლებისთვის და ისინი აღნიშნავენ, რომ სექტორის განვითარებას მართლაც სჭირდება წახალისება, თუმცა იქამდე მათი ინფორმაციით დარგში არსებობს არაერთი გამოწვევა და ბარიერი, რომელიც ხელს უშლის ადგილობრივი ფარმაცევტული პროდუქტების წარმოების განვითარებას. მათ შორის ერთ-ერთი პრობლემური საკითხი არის ის, რომ 2022 წლიდან სექტორის წარმომადგენლებს ეკისრებათ ახალი ველდებულება, რომლის მიხედვითაც მათ უნდა დაანერგონ GMP სტანდარტები და სექტორის წარმომადგენლების ნაწილის შეფასებით ეს ურთიერთგამომრიცხავი არის, როდესაც ერთი მხრივ მინისტრი ამბობს, რომ წარმოება ადგილობრივი პროდუქციის ამ მიმართულებით პრიორიტეტია, მეორე მხრივ კი ახალ საკმაოდ რთულ რეგულაციებს უწესებს სექტორის წარმომადგენლებს. Машин, როცა იმპორტირებულ პროდუქციას ეს ვალდებულება არ ეკისრება და მათი ინფორმაციით ეს გამოიწვევს იმას, რომ ბაზარი კიდევ უფრო გაჯერდება იმპორტირებული ფარმაცევტული პროდუქტებით. Კიდევ ერთი პრობლემა არის ის, რომ ადგილობრივ ფარმაცევტულ პროდუქტებს არ ენიჭებათ უპირატესობა სახელმწიფო შესყიდვების დროს და მათი შეფასებით ესეც საკმაოდ მტკივნეული საკითხია. სახელმწიფოს ნამდვილად აქვს ბერკეტები ამ მიმართულებით გარკვეული წახალისება გააკეთოს სამწუხარო დღეს ასე არ ხორციელდება და პირიქით ძალიან ბევრი ბარიერი არის შექმნილი და ტენდერებში ხშირად ადგილობრივ წარმოებას ისე შეზღუდვებს და ბარიერებს უწესებენ ადგილობრივ წარმოების ფარმაცევტული პროდუქტი რომელიც რეგისტრირებულია საქართველოში დაშვებულია ფარმაცევტულ ბიზნესში მიმოქცევაში ის ფარმაცევტული პროდუქტი ვერ იღებს მონაწილეობას ტენდერში ეს რასაკვირველი არის ძალიან ცუდი და მოხარული იქნები თუ ამხრივ რამე შეიცვლება. მით უმეტეს, როდესაც ადგილობრივი პროდუქტის ფასი ხშირად საკმაოდ დაბალია უცხო იმპორტირებულ ფარმაცევტულ პროდუქტზე. იმისთვის, რომ განვითარდეს ჩვენი ფარმაცევტული წარმოებელი და წარმოებები, მნიშვნელოვანია, რომ დროულად იქნეს გადაწყვეტილება მიღებული ახალ სტანდარტზე გადასვლასთან დაკავშირებით და გადავადეს გარკვეული ასე ვთქვათ, კონიურული ვადით ეს, რომ მიეცეთ ამათ ჩადებული სახსრების, ინვესტიციების, ასე ვთქვათ, ათვისების საშუალება და ახალ სტანდარტზე გადასვლის საშუალება, იგივე უნდა მოეთხოვოს აუცილებლად იმპორტიორ კომპანიებს, იმიტომ რომ ბაზარზე იყოს თანაბარი თამაშის პირობები. ინდუსტრიის სუბსიდირების გზით წახალისებას სკეპტიკურად უყურებენ ჯანდაცვის სფეროს სპეციალისტები მათი შეფასებით იქამდე სანამ ქვეყანას წამლის შესახებ ახალი კანონი არ ექნება სექტორი განვითარებისკენ ვერ წავა რადგანაც ქვეყანაში კვლავ მნიშვნელოვნად დგას ხარისხის პრობლემა მედიკამენტების წარმოების მიმართულებით და ასევე პრობლემურია ფასის ნაწილი როდესაც მწარმოებლები ხშირად ზედმეტად მაღალი მარჟით მუშაობენ. ორი მნიშვნელოვანი ცვლილება არის საჭირო და ორი მიმართულების განხილვა. ეს არის ხარისხი, ხარისხი, როგორ ვიცავთ ხარისხს და ამის უამრავი მეთოდოლოგია არსებობს. მათ შორის ძალიან ესე ვთქვათ წინწასული მეთოდოლოგიები, ელექტრონული რეგისტრაციის სისტემები და ასე შემდეგ, რომელიც ადვილად შეიძლება ამის გაკეთება, ნება რომ იყოს და მეორე, ეს არის ფასის შეკავების პოლიტიკა, რაც გულისხმობს სხვადასხვა გონივრული კავშირში აპრობირებული რეგულაციების დანერგვა საქართველოში იგივე ფასთან მიმართებაში, რომ მოგება და ფასნამატი იყოს ადეკვატური და არა 500%-იანი, არამედ იყოს 20%-იანი, 25%-იანი. ფარმაცევტული
ფარმაცევტულ ინდუსტრიაში შეიძლება ბრუნვა 220 მილიონ ლარს აღწევს ექსპორტიდან მიღებული შემოსავლები კი წლიურად დაახლოებით 70 მილიონ დოლარს უტოლდება და სექტორის წარმომადგენლების შეფასებით ეს მაჩვენებლები მოწმობს იმას თუ რამდენად მაღალი არის მნიშვნელობა ამ ინდუსტრიის და მათივე შეფასებით სექტორს აქვს პოტენციალი რომ უახლოეს მომავალში წარმოება მინიმუმ გაორმაგდეს თუ კი ამის შესაბამისი ხელშემწყობი მექანიზმები ქვეყანაში არსებობს.